გრძელდება მოამბის სპეციალური ეთერი სტუდიაში თამთა სანიკიძე მუშაობს. ჩვენი დღევანდელი სტუმრები იქნებიან თავდაპირველად ჩაგვერთვება სალომე გორგილაძე, პედაგოგი, საპროტესტო აქციების მონაწილე. სტუდიაში შემოგვიერთდება ნინო დოლიძე, არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანი არჩევნებისა და დემოკრატიის საერთაშორისო საზოგადოების აღმასრულებელი დირექტორი. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენს შეკითხვებს უპასუხებს საგარეო საქმეთა მინისტრი მაკა ბოჭორიშვილი. ვიწყებთ დაპირებული ჩართვით. სალომე გორგილაძე, პედაგოგი, გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. ქალბატონო სალომე, საღამომშვიდობის. დიახ, საღამომშვიდობის. თქვენ უკვე 23 დღეა მონაწილეობთ საპროტესტო გამოსვლებში. რა არის თქვენი მთავარი გზავნილი და სათქმელი დღეს? დიახ, მოგესალმებით. მე გახლავთ სალომე გორგილაძე, როგორც თქვენ აღნიშნეთ, ვარ პედაგოგი, თარჯიმანი და გიდი, იმიტომ რომ ერთი პროფესია ამ ქვეყანაში სამწუხაროდ არ არის საკმარისი იმისთვის, რომ თავი გაიტანო, ასე ვთქვათ, და ადამიანური ცხოვრება გქონდეს. და გვიწევს ადამიანებს, ჩვეულებრივ ადამიანებს ძალიან ბევრი შრომა ამის. დიდი ხანია ვაპროტესტებთ არჩევნების შედეგებს და უფრო მეტად ვაპროტესტებთ არჩეულ კურსს, ჩვენი დე-ფაქტო ხელისუფლების მიერ არჩეულ კურსს, რომელიც აშკარად ჩრდილოეთით არის მიმართული, მიუხედავად იმისა, რომ მათი დაპირება იყო ღირსებით ევროპისკენ. ამას გადაუხვიეს და ამას მინიმუმ არ დავთმობთ, იმიტომ რომ ქვეყანაში გვაქვს უმძიმესი მდგომარეობა, როგორც ეკონომიკური ტიპის, ისე ჩამოსილია მთელი რიგი ინსტიტუტები, განათლების სისტემა კანკალებს, არ გვიგვარგა მედიცინა, არაფერი და ერთი ნათელის ხილი, რაც ჩანდა გვირაბის ბოლოს, ასე ვთქვათ, ეს იყო ევროპისკენ სვლა და ესეც წაგვართვეს. და ქვეყნის მთავარი დოკუმენტი დაგვიჭეს, ამის ისეთი ხმაურია, გესმით თუ არა ჩემი თქმა? დიახ, გესმის. ჩვენ აქ ვიდგებით, ვიდრე ეს ყველაფერი სასიკეთოდ არ შეიცვლება და ქვეყანა ძველ რელსი არ დაბრუნდება, ან ამის ნიშნები მაინც არ გამოჩნდება და ვიდგებით იმდეხას, რამდენსაც საჭიროა. ჩვენ ვხედავთ, რომ გრძელდება საპროტესტო გამოსვლები და ასევე საერთაშორისო ზეწოლაც ძლიერდება ხელისუფლებაზე, თუმცა მეორე მხრივ გვესმის მმართველი გუნდიდან განცხადებები იმის შესახებ, რომ ისინი არ განიხილავენ ახალი არჩევნების მოთხოვნას შესაბამისად. როგორ გესახებათ თქვენი მოთხოვნების დაკმაყოფილება? რა გზებით გესახებათ, რა ბერკეტებით ხელისუფლებაზე ზეწოლა? მშვიდობიანი პროტესტით ის რაც არის ჩვენს ხელს და რისი კონსტიტუციური უფლებაც გვაქვს. მიუხედავად იმისა, რომ ყველანაირად ცდილობს ხელისუფლება ერთის მხრივ ჩაახშოს ეს ჩვენი მშვიდობიანი პროტესტი, კიდევ ერთხელ აღნიშნა, მეორე მხრივ რაღაც ცინიკური გამონდათქვამებით მოგვიხსენია მე როგორც 500 თუ 800 კაცი და თუნდაც 500 ვიყოთ, მიუხედავად იმისა, რომ გაცილებით მეტია ადამიანების რაოდენობა, თუნდაც ამდენი რომ ვიყოთ, ჩვენი ინტერესი რატომ არ უნდა გაითვალისწინოთ, ეს ერთი. და მეორე მშვიდობიან აქციებს გავაგრძელებთ იქამდე, სანამ საჭირო იქნება ეს. არ მოგვისმენენ დღეს, წაუყრუებენ ხვალ, მოუწევთ მოსმენა ზეგ. და თქვენი აზრით როდის მოუწევს? დიახ. თქვენი აზრით, ქალბატონო სალომე, როდის მოუწევს ხელისუფლებას თქვენი მოსმენა, რაც აღნიშნეთ ახლა? სამწუხაროდ მე ვადებს ვერ დაგისახელებ. ეხა არც ანალიტიკოსი ვარ და არც მე განჭრეტის უნარი მაქვს, რამე განსაკუთრებული ლოგიკა თუნდაც როდის მოხდება, მაგრამ მოხდება ახალ წელს, მოხდება ძველი სახელმწიფოს 8 მარტს, არა აქვს ამას მნიშვნელობა, ჩვენ აქ ვიდგებით მანამდე, სანამ იქნება ამის საჭიროება. დიახ, ქალბატონო სალომე, დიახ. დასრულეთ თუ გაქვთ სათქმელი და შემდეგ კითხვას დავსვამ. დიახ, იმის თქმა მინდოდა, რომ მიუხედავად იმისა, რომ ყველანაირად ცდილობენ ჩვენს გაშავებას, თვითონვე უშვებენ იმდენ შეცდომას, აქ ხალხი მხოლოდ მოიმატებს, არ მოიწლებს, დარწმუნებული ვარ ამაში. დიახ, დღის ერთ-ერთი მთავარი თემა არის ბუნებრივია საერთაშორისო პარტნიორების გზავნილები და ამ კონტექსტში მინდა კითხოთ აუცილებლად ევროსაბჭოს გენერალური მდივნის დღევანდელ განცხადებებზე, იმიტომ რომ ორდღიანი შეხვედრების შემდეგ დღეს მან მედიასთან პირველად გამართა პრესკონფერენცია და პირველი განცხადება გააკეთა. მისი ერთ-ერთი მთავარი გზავნილი იყო პოლიტიკური დიალოგი და ის თავის მხრივ გამოთქვამს მზაობას, რომ ევროსაბჭომ ხელი შეუწყოს ამ დიალოგის დაწყებას. როგორ გაიგეთ თქვენ ეს გზავნილი? არსებობს დღეს თქვენი აზრით დიალოგის რესურსი და შესაძლებლობა? დიახ, როგორც მე გითხარით, ძალიან ბევრი შრომა გვიწევს უბრალო ადამიანებს. მე 10-ის ნახევარზე დავამთავრე სამსახური და მოვედი პირდაპირ საპროტესტო აქციაზე, შესაბამისად დღევანდელი განცხადება არ მინახავს. დიალოგს რაც შეეხება დიალოგის რესურსი და დრო ალბათ ყოველთვის არის, არ ვიცი, მაგრამ რამდენად სანდოა მეორე მხარე, რომელსაც დიალოგში უნდა შევიდეს, არ ვიცი ოპოზიცია, არ ვიცი საზოგადოება, ვერ ვხედი ხა ვისთან დიალოგს გულისხმობს. ეგ მეორე საკითხი, იმიტომ რომ ყოველჯერზე ახალ ფონს იგონებენ და ყველაფერი, რასაც აქამდე დაგვიყვნენ, მოგვატყუეს და არ ვიცი ხა დიალოგის დროს რომ რაღაცაზე შევთანხმდებით, იმას რამდენად არ გადავთვალეთ. არა მაქვს იმედი სიმართლე გითხრათ, თუმცა რაღაც ზომები მისაღებია აუცილებლად, იმიტომ რომ
ძალიან ღრმად ვარ ჩიხში შესულები და იქნებ როგორმე მოტრიალდეთ და რელსზე ისე სწორ რელსზე შედგეთ ქვეყანა. განვითარების გასაადეს, პროგრესის და არა რეგრესის გზას. როდესაც ის უკვე ადგას. დიახ, ქალნასაუმე, თქვენ სანდოობის ნაკლებობაზე გააკეთეთ აქცენტი და თუ საერთაშორისო პარტნიორების ჩართულობით იქნება ეს დიალოგი, ერთგვარად თუ საერთაშორისო პარტნიორები აიღებენ მედიაციას, ამ შემთხვევაში ევროსაბჭოს გენერალური მდივანი. ეს მისაღები იქნება თქვენი აზრით? განცხადებას არ გაცნობი ვარ, დეტალური გეგმა არ ვიცი, შესაბამისად ამ ეტაპზე მისაღები იქნება თუ არა ვერ დაგიდასტურებ. ასევე მინდა კითხოთ პრემიერის კიდევ ერთ მორიგ შეთავაზებაზე, რომელსაც ის აკეთებს აქციის მონაწილე ახალგაზრდების მიმართ, რომ ის თავაზობს დისკუსიას 28 ნოემბრის გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ამ შეთავაზებაზე თქვენი შეფასება. კრიმინალურ დაბჯგუფებებს რო უწოდებთ იმ ახალგაზრდებს, ხო? ნარკომანებს რო უწოდებთ იმ ახალგაზრდებს, ხო? LGBTQR პროპაგანდისტებს რო უწოდებთ იმ ახალგაზრდებს, იმდენი შეურაცხყოფა მიაყენა ჩვენმა პრემიერმა ამ ხნის მანძილზე ამ ახალგაზრდებს არ ვიცი რა ნამუსით აპირებს დიალოგის დაწყებას. თუმცა ძალიან გამიხარდება ამ დიალოგში მისი ხილვა, იმიტომ რომ აქ მართლადგანან ძალიან განათლებული, ძალიან ნათელი გონების ახალგაზრდები დარწმუნებული ვარ გააცამტვერებენ დიალოგში და პოლემიკაში და დისკუსიაში ჩვენს პრემიერს. დარწმუნებული ვარ ამაში. დიდი მადლობა სალომე გორგილაძე, პედაგოგი, საპროტესტო აქციების მონაწილე, პასუხობდა ჩვენს შეკითხვებს პირდაპირ ეთერში.